და 5000-ზე მეტი ამ წუთებშიც გადის საკარანტინოს პერიოდს სხვადასხვა ზონებში. კარგით, თხოვთ მაშინ 5 წუთი ნუ შემაწყვეტინებთ. თუ შეიძლება მე ყველა კითხვას გიპასუხებთ, რაც საინტერესო იქნება. კი ბატონო. ეთერში ვარ, ბატონო თენგიზ, რა დაიწყო? დიახ. დღეს სამწუხაროდ ჩვენთან ჩვენ ცენტრში დაფიქსირდა COVID-19-ით გარდაცვალების კიდევ ერთი რიგით მესამე შემთხვევა ქვეყნისთვის და პირველი ჩვენი ინფექციური საავადმყოფოსთვის. მინდა გითხრათ, რომ ეს გარდაუვალი იყო, მე ჩემს გამოსვლებში ყოველთვის ვამბობდი, რომ მუდმივად 0-ს ვერ შევინარჩუნებთ გრაფაში სიკვდილობა. ეს იყო 86 წლის ქალბატონი, რომელიც 2 კვირაზე მეტი ხანია ჩვენთან. პრაქტიკულად ეს იყო ყველაზე მძიმე პაციენტი, ალბათ რაც კი ეპიდემიის დაწყებიდან შემოსულა კლინიკაში, მას ჰქონდა გარდა იმისა, რომ იყო 86 წლის, ჰქონდა მძიმე თანხლები ნევროლოგიური დაავადება, ჰქონდა მძიმე ორმხრივი პნევმონია, რომელიც შეფასებული იყო მაქსიმალური 24 ქულით, რაც იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად არ იყო დარჩენილი ჯამთელი ფილტვის ქსოვილი, ჰქონდა მძიმე სეფსისი და კიდევ სხვა მძიმე გართულებები და თანხლები მოვლენები. 2 კვირის მანძილზე ეს პაციენტი იმყოფებოდა რეანიმაციაში, ექიმებმა ყველაფერი გააკეთეს, ფიქრობ უფრო მეტიც ვიდრე ადამიანს შეუძლია გააკეთეს, მაგრამ სამწუხაროდ სიტუაცია იყო ესეთი, რომ შეუთავსებელი იყო სიცოცხლესთან და მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ეხლა მე მინდა გითხრათ ამის გათვალისწინებით, ამ შემთხვევის გათვალისწინებით, მოხდა ისე თვითონ ეს როგორი ფაქტია, მე არ მინდა სიტყვა პოზიტიური უწოდო, იმიტომ რომ ადამიანი მაინც გარდაიცვალა, მაგრამ როგორი ფაქტია, რომ ერთი ადამიანის გარდაცვალება ხდება აი ასეთი შეკრების და ბრიფინგის და განმარტებების მიზეზი, რაც საქართველოსთვის სავსებით სამართლიანი და ესე უნდა იყოს, მაშინ როდესაც ევროპის წამყვან ქვეყნებში ათასები და ათეულათასები კვდებიან და არათუ თითოეულ პაციენტზე ბრიფინგს ვერ აკეთებს ვერავინ, არამედ მათ დაკრძალვას ვერაუდიან. ეხლა მე მინდა გითხრათ ჩვენთან სიტუაცია და მე ის თუ არის თუ არა დაცული საქართველოს მოსახლეობა ახალი შემთხვევებისგან და დაავადების შემთხვევაში მათი სიცოცხლე რამდენად არის გარანტირებული ჩვენი ექიმების მიერ. მინდა გითხრათ, რომ სულ საქართველოში ამ მომენტისთვის დაფიქსირებულია 195 შემთხვევა. არ გამოვრიცხავ, რომ 1-2 შემთხვევა ყოველ წუთში ფიქსირდება ახალი შემთხვევები, მაგრამ ამ მომენტისთვის, როცა ჩვენ შევიკრიბეთ, არის 195 ახალი შემთხვევა. მათგან გარდაიცვალა მხოლოდ 3 პაციენტი და გაჯამრთელდა 45 პაციენტი. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია. ესეთი პატარა ქვეყნისთვის, ესეთი ქვეყნისთვის, სადაც სულ 195 პაციენტია, მათგან 35 პაციენტი გაჯამრთელდა ჩვენს საავადმყოფოში, ინფექციურ საავადმყოფოში, ხოლო დანარჩენი ქვეყნის სხვა კლინიკებში. მინდა გითხრათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ფაქტი, მე ცოტა მოვემზადე თქვენთან შესახვედრად, რაც ჩვეულებრივ ამისი დრო არ მაქვს და ექსპრომტად მიხდება განცხადებების გაკეთება, მაგრამ ეხლა სულ 5 წუთით მოვემზადე და ნახე და თქვენ ამაში დარწმუნდებით, რომ საქართველოს გავრცელების მხრივ, ინფექციის რაოდენობის მხრივ, COVID-19 ავადმყოფების რაოდენობის მხრივ და გარდაცვალების რაოდენობის მხრივ, სულ 3 გარდაცვლილი ევროპის 53 ქვეყნიდან უკავია 50 ადგილი. ჩვენზე უკეთესი მდგომარეობა პირობით უკეთესი, ანუ ცოტა ნაკლები ავადმყოფი და გარდაცვლილი ყავთ მხოლოდ ისეთ ჯუჯა სახელმწიფოებს, როგორიც არის ლიხტენშტეინი, განსაზღვრეთ ახლა მონაკო და ვატიკანი. და ჩვენზე მეტი ყავს დანარჩენ 50 ქვეყანას ევროპისას, ასე განსაჯეთ ასევე ჯუჯა სახელმწიფოებს, როგორიც არის ლუქსემბურგი, მას 2000-ზე მეტი ავადმყოფი ყავს და
სულ 300,000 მოსახლეობა და ისლანდია, რომის მოსახლეობაც 300,000-ია, 1500-ზე მეტი ავადმყოფი ყავს. მე არაფერს ვამბობ ევროპის წამყვან ქვეყნებზე, სადაც 100,000-ობით და 10,000-ობით ითვლება უკვე ავადმყოფები და გარდაცვლილები. თუ ავიღეთ მსოფლიოს მასშტაბით, მსოფლიოში საქართველოს ინფექციის გავრცელებით და სიკვდილობით უკავია 109 ადგილი და ჩვენს უკან არიან მხოლოდ ის სახელმწიფოები, რომელთა დასახელება ჩვენ არც კი ვიცით ალბათ. ეს არის ეგზოტიკური სახელმწიფოები, იქ ტროპიკული სახელმწიფოები, რაღაც მცირე კუნძულები, ისეთი სახელმწიფოები, სადაც ეს დიაგნოსტიკა სავარაუდოდ ხდება თუ არა, ესეც არ ვიცით და თუმეტეს მათგან მოწოდებული აღრიცხვა როგორია არ ვიცით. ეხლა მინდა ორი სიტყვით გითხრათ ჯერ რამ განაპირობა ესეთი საქართველოსთვის ესეთი თქვათ კეთილსაიმედო ამ ეპიდემიის თვალსაზრისით კეთილსაიმედო სიტუაცია და შემდეგ იმაზე თუ რა არის მოსალოდნელი და რა უნდა გავაკეთოთ რომ ეს სიტუაცია შევინარჩუნოთ და შემდეგ უპასუხებ თქვენს კითხვებს. მე ყოველთვის ვამბობდი ყველა ჩემ გამოსვლაში და ეხლაც ვამბობ, რომ მცირე რაოდენობა ავადმყოფების, ძალიან მცირე, სულ 195, ну თქვათ იყოს 200 დღის ბოლომდე ავადმყოფი. ეს განაპირობა სახელმწიფო ვერტიკალის ძალიან გამართულმა საათივით აწყობილმა მოქმედებამ. ხედველობაში მყავს ვერტიკალი დაწყებული ეპიდემიოლოგით და ექიმით, გაგრძელებული დაავადებით კონტროლის ცენტრით, ჯანდაცვის სამინისტროთი, რომელიც მთავარ როლს თამაშობს ყველაფერს ამაში და საქართველოს მთავრობით და პირადად პრემიერ-მინისტრით ბატონი გახარიათი, რომელმაც გარკვეული დროის წინ დაახლოებით თუ არ ვცდები 2 კვირის წინ შეიძლება 3 კვირის წინ თავის ხელში აიღო პირდაპირ მმართველობა აი ამ პრეკრიზისული სიტუაციის და მისი ინტერვენციები აღმოჩნდა უაღრესად ეფექტური. რით მიაღწია ამას ამ ვერტიკალმა ამას მიაღწია, რომ ყველა საპასუხო ღონისძიება ხორციელდებოდა ჯერავს ეს თუ არ ჯერავს, ასე იყო, ხორციელდებოდა დროულად, ადეკვატურად და ეფექტურად. რაც არ გააკეთა, ან ვერ გააკეთა ევროპის ვამბობ სრული პასუხისმგებლობით, ვერც ერთმა სახელმწიფომ. ეხლა არ შეიძლება ვატიკანი შევადაროთ, ან ლიხტენშტეინი ვთქვათ, საქართველოს ევროპის ვერც ერთმა სახელმწიფომ. ეს რაც შეეხება შემთხვევების რაოდენობის სიმცირე რამ განაპირობა. ვიმეორებ ვერტიკალის საათივით აწყობილმა მუშაობამ. ეხლა რამ განაპირობა სიკვდილობის ესეთი მცირე რიცხვი. 3 პაციენტი გარდაცვლილი და ის რომ ერთი პაციენტის გარდაცვალება ხდება ჩვენი თქვენთან განხილვის საგანი, მაშინ როდესაც კიდე გეუბნებით სხვაგან ეს არის 1000-ობით და 10,000-ობით. ეს განაპირობა ისევ ჯანდაცვის სამინისტროს სწორმა პოლიტიკამ და საქართველოს კლინიკური სექტორის, კლინიკების მაღალმა პროფესიონალიზმმა და შესაძლოა კიდევ უფრო მეტად თავგანწირვამ. თქვენ მოწმეები ხართ, ხედავთ ჩვენი ავადმყოფოს მაგალითზე, სხვა კლინიკების მაგალითზე, ასეა მთელს საქართველოში. მე მინდა დიდი მადლობა დავასახელო გორი შესანიშნავად მუშაობს, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, საჩხერე და სხვები. ესე იგი, ამათმა კვალიფიკაციამ და პროფესიონალიზმმა ჩვენ თავის დროზე ყველაზე ადრე შესაძლოა მსოფლიოში გამოვიყენეთ ყველაზე მოწინავე მეთოდები, ინოვაციური მეთოდები მკურნალობის, რომელიც შემდგომში აღიარებული იქნა ისეთი ავტორიტეტების მიერ, როგორც არის ამერიკის პრეზიდენტი და ამერიკის წამლის და საკვებ პროდუქტთა ადმინისტრაცია, ეგრეთ წოდებული FDA და ჩვენ ამას ვყარობდით ერთი კვირის წინ, ასევე ერთი თვის წინ ასევე ინოვაციური მიდგომები სიმპტომური და დამხმარე თერაპიის მიმართ მაქსიმუმი კეთდება სიმპტომური და დამხმარე თერაპიის თვალსაზრისით თითოეულ ავადმყოფზე. თითოეული ავადმყოფი, როგორც კი ის გახდება ავად, ექცევა ექიმების, ის ჰოსპიტალიზაცია ხდება მაშინვე დაუყოვნებლივ
24 საათის განმავლობაში ხდება მისი სრული გამოკვლევა და სამედიცინო პერსონალი მას 24 საათის განმავლობაში კურირებს. თქვენ ამის მოწმე ხართ, ზოგიერთს გადაგიღიათ კიდეც ეს კადრები ჩვენ საავადმყოფოში და სხვა საავადმყოფოში. მაშინ როდესაც თქვენ ვერ წარმოიდგინებთ, ყველას ყავთ მეგობრები ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიაში, ესპანეთში, იტალიაში, საფრანგეთში, ინგლისში. კითხეთ რა ხდება იქ. ჩემი კოლეგები, პროფესორები და ჩემი ქართველი თანამოქალაქეები, მათ შორის მეგობრები და ნათესავები, ისეთ რამეებს ყვებიან, რომ აქ ხდებოდეს ჯერ არ დაიჯერებთ და მე ამას არ ეყოფავთ, თქვათ, ბრიფინგები, ესე იგი პაციენტები ხდებიან ავად და ერთადერთი, რასაც რჩევა საძლევენ, დარჩი სახლში, სანამ არ გახდები ძალიან ცუდად, სანამ სუთხის უკმარისობა არ გაგივითარდება, მათ არა აქვთ რესურსი ექიმების და საწოლების, რომ ასეთი ავადმყოფი ნახოს ექიმმა, მხოლოდ ტელეფონით ელაპარაკება, ნახოს ექიმმა, დააწვინოს საავადმყოფოში და გაუწიოს აქტიური დახმარება, მათ შორის ინტენსიური თერაპია. ეს არის შედეგი, დაითვალეთ თქვენ თვითონ, მე რომ კიდე მიკერძოებაში არ ჩამეთვალოთ, რა რაოდენობაა იქ ინფიცირებულების, რა რაოდენობაა გარდაცვლილების და რა რაოდენობაა ჩვენთან. ესე იგი, მინდა უთხრა საქართველოს მოსახლეობას, მინდა დავარწმუნო, რომ შესაძლოა ქვეყანას რაღაცაში უჭირს, კი არა, ბევრ რამეში უჭირს, შესაძლოა ჩვენი ეკონომიკა, განვითარებადი ქვეყნის ეკონომიკაა და ჩვენი ხალხი ვერ ცხოვრობს ისე, როგორც ქართველ კაცს ეკადრება და როგორც ღირსეულ სახელმწიფოს ეკადრება, ჯერ ვერ ცხოვრობს ესე, მართალია ჩვენი ეკონომიკა ვითარდება, მაგრამ ჯერ ვერ მიაღწია განვითარების იმ საფეხურს, რაც არის მაგალითად ევროპის წამყვან ქვეყნებში, მაგრამ მათთვის თავრობა სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს, რაც გამოჩნდა აი ამ კრიზისულ სიტუაციაში. საერთოდ თავრობის სახე და ზრუნვა სახელმწიფოზე ჩნდება ხოლმე კრიზისულ სიტუაციაში, ხოლო კრიზისებს შორის პერიოდში უფრო ძნელი შესამჩნევია, ვინ მუშაობს ეფექტურად და კარგად და ვინ ნაკლებად კარგად. და მე მინდა დავარწმუნო, ამას დიდი დარწმუნება არ უნდა ალბათ საქართველოს მოსახლეობა, რომ მან რა თქმა უნდა შეასრულოს ყველა ის მითითება, რაც საგანგებო მდგომარეობა გულისხმობს, უნდა დაიცვან სოციალ დისტანცირება დარჩენს სახლში, აუცილებლად ხშირად დაიბანონ ხელები, თავი მოარიგდონ შეკრებებს, 9 საათის შემდეგ არ გამოვიდნენ გარეთ, ეს ყველაფერი უნდა შესრულდეს ულაპარაკოთ, მაგრამ მინდა იცოდეს საქართველოს მოსახლეობამ, რომ ისინი როგორც არც ერთი ევროპის სახელმწიფო და შესაძლოა არც ერთი მსოფლიოს სახელმწიფო, მე ისევ გეუბნებით, იმ ეგზოტიკური ქვეყნები არ მხედველობაში, არც ერთი ნორმალური სახელმწიფოს მოსახლეობა არ არის დაცული. ასე დაცულია დღეს საქართველოს მოსახლეობა ამ ინფექციიდან და იმ შემთხვევაში თუ ის მაინც გახდება ვიღაც ავად და ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ ცოცხალი ადამიანები ვარ და ერთმანეთთან კონტაქტში ვართ და შეხებაში ვართ, მაშინ უკვე ჩვენ ექიმები ვკისრულობთ პასუხისმგებლობას, რომ მათი სიცოცხლე იყოს. პირველ შემთხვევაში მთავრობა კისრულობს პასუხისმგებლობას, რომ მათი ჯანმრთელობა იყოს, რომ ისინი არ გახდნენ ავად ამ ინფექციით, ხოლო თუ მაინც გახდებიან, ჩვენ ექიმები ვკისრულობთ პასუხისმგებლობას, რომ მათი სიცოცხლე იყოს დაცული, გარანტირებული და ლეტალობის შემთხვევები ასე დარჩეს, არ გასცდეს ერთეულს, რასაც სამწუხაროდ ვერ ავიცილებ თავიდან. მინდა გითხრათ კიდე ერთი რამე. სამივე გარდაცვლილი ჩვენთან იყო 79 წლის ასაკის და მეტი, 79, 81 და 86. არც ერთი 79 წლის ასაკზე ნაკლები ასაკის ადამიანი საქართველოში არ გადაცვლილა, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ მსოფლიოს უძლიერეს ქვეყანაში გარდაცვლილების 20% მოდის ახალგაზრდა ასაკზე და თქვენ გესმით, რომ იქ იტალიაში გარდაიცვალნენ ახალგაზრდები, საფრანგეთში 16 წლის გოგონა გარდაიცვალა და ასე შემდეგ და ინგლისის, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი დაავადდა კორონავირუსით, დამძიმდა მისი მდგომარეობა და რეანიმაციაშია მოთავსებული. ხედავთ, როგორი სიტუაცია, გარდაიცვალა ესპანეთის
პრინცესა მარია და ძალიან ბევრი ცნობილი პირი, მათ შორის სასულიერო პირები, სამოქალაქო პირები, სამეფო ოჯახის წევრები და სხვები. აი, ასეთია სიტუაცია. ეხლა მზათავარ უპასუხო კითხვებს.